მოგესალმებით. ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო, ჩვენ მიმყოფები ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ტარო ოქროს ბორბალი. ასე თემაზე, როგორ ხედავს სამყარო თქვენს დამსახურებებს? თქვენ სამსახურებას როგორ ხედავს? დრას იმსახურებთ მომავალში თქვენ სამყაროდან? ნახოთ აბა რა ბონუსები გელოდებათ. როგორ ჩააბარეთ წინა გამოცდები, როგორ ჩააბარეთ სამყაროს მიერ გაკვეთილები და ასე შემდეგ. რა მიიღეთ აი ამ სამყაროს გაკვეთილებიდან, როგორ იცოდნა მიიღეთ და როგორ ნაბიჯებს დგავთ და როგორ ნაბიჯებს გადადგავთ. ნახოთ აბა შევეკითხოთ ერთი ტაროს. სამყარო როგორ ხედავს თქვენს დამსახურებას? როგორ ხედავს სამყარო თქვენს დამსახურებას? ნახოთ. ჯერ სამი არკანი ამოვიღოთ. თქვენ იყავით შეყვარებული. იცით რა არის? აქ ჩანს პრობლემა, თქვენი ფიქრები, პირადი ურთიერთობა, ემოციები დაკავშირებული, აგრეთვე წარმატება და ათიანი სხმლები. იცით, რაღაცასთან დაკავშირებით თქვენ მარცხი გამოიარეთ, ხო? რაღაცასთან დაკავშირებით. ეს იყო პირადი ურთიერთობა? აქ ესე ჩანს ყოველ შემთხვევაში. ვიღაცასთან დაკავშირებით პირადი ურთიერთობა იქნება. ვიღაცებთან დაკავშირებით. თქვენი მარცხი ჩანს აქ. აბა ვნახოთ ერთი სამყარო, ვითომ ამასთან დაკავშირებით გიმზადებთ რამე ბონუსებს. ნახოთ როგორ ხედავს ამ ურთიერთობას, რა იყო ეს თქვენთან მიმართებაში. როგორ ხედავს ამ ურთიერთობას? რატომ თვლის სამყარო, რომ თქვენ იმსახურებთ ამ ურთიერთობაში რაღაც ბონუსებს? აქ ჩანს პიროვნება, რომელიც გასულია თქვენგან. ნახეთ, ზურგშექცეულია და მიდის. ანუ დასაწყისში ყველაფერი კარგად იყო, მაგრამ შემდეგ მიდის ეს პიროვნება. თქვენი დარდი ჩანს. თქვენი დარდი, თქვენი ფიქრები, ძალიან რომ გიძნელდებათ ამასთან შეგუება. მერე ამოდის სამართლიანობის არკანი, თითქოს რაც ხდება თქვენ ცხოვრებაში ძალიან სამართლიანად ხდება. საუბარი მაქვს ქალბატონებისთვის, ქალბატონებზე იშლება ეს სამართლიანობის არკანი. ამოვიდა, ნახოთ ერთი და ღვთის მადლი. შეიძლება ითქვას, რომ აი ეს ურთიერთობა რომ დაიშალა და თქვენ რომ დაშორდით ერთმანეთს, ეს იყოს ღვთის საჩუქარი, ღვთის მადლი. რატომ? იმიტომ რომ ამ ურთიერთობაში თქვენ ძალიან ბევრს ნერვიულობდით. აბა ვნახოთ, რამდენად გაგაბედნიერა თქვენ ამ ურთიერთობამ და რამდენად ბედნიერად გრძნობდით თავს. რამდენად ბედნიერად გრძნობდით თავს თქვენ ამ ურთიერთობაში? ამოვიდა თქვენი პარტნიორი, ძალიან ისეთი აგრესიული, ცივი. შეიძლება ეს ადამიანი დამოკიდებული იყო რაღაცაზე, ალკოჰოლზე ან მოსაწევზე. ყოველ შემთხვევაში პათოლოგიური სიმთვრალე კი არა და პათოლოგიური რაღაც მდგომარეობა ჩანს მისი მხრიდან. შეიძლება სიმთვრალეც. თქვენ მართლაც გეკუთნით, რა ქვია იმას, მედლები და მართლაც გეკუთვნით აი ესეთი წამახალისებელი ბონუსები სამყაროდან ამ ადამიანს რომ უძლებდით. აი ამას ადამიანი, რომელმაც იმოქმედა თქვენს ფსიქიკაზე, თქვენს ემოციებზე, თქვენს ნერვულ სისტემაზე. აი ისეთი სულიერი ტკივილია, რომ ფიზიკურ ზედაც კი გადადის. ეს ჩანს როგორც წარსული, რომელიც თქვენ გადალახეთ. აბა ვნახოთ ეხლა როგორ ხედავთ, ანუ ჩვენ რაზე ვსაუბრობთ. რას იმსახურებთ სამყაროდან? წარსულიდან გამომდინარე, რა თქმა უნდა იმსახურებთ, იმიტომ რომ თქვენ არ გაგიმართლათ პირად საკითხებში. ვნახოთ აწმყო როგორ ჩანს. აწმყო როგორ ჩანს თქვენი აწმყო? აწმყო ახლა ნახეთ როგორია. თითქოს ოცნებებში ხართ და ფიქრობთ, რომ წარსულში რომ არ გამიმართლა, იქნებ ეხლა მაინც გამიმართლოს, იქნებ ეხლა მაინც გამოსწეს ვინმე.
ვნახოთ, აბა, ეს ოცნებები ხომ არ გატყუებთ? იმდენად გინდათ გვერდით ვიღაც გყავდეთ, ეს ოცნებები ვნახოთ. აჰა, 21 არკანი ამოვიდა. 21 არკანი და თქვენ ჩახართ და 10-იანის კვერთხები. ძალიან ნუ გეფიქრებათ ამ ამბავზე. ძალიან იცით როგორ რაღაცა, დიდი სურვილია, დიდი სურვილი, რომ არ არის გამორიცხული, რომ კიდევ დაუშვა თქვენ შეცდომა. იმდენად გინდათ, რომ გვერდით ვიღაც გყავდეთ, რომ შეიძლება კიდევ დაუშვათ შეცდომა. და ამიტომ ძალიან ფრთხილად იყავით. აქ ჩანს საკურთხეველი, ნახეთ, საკურთხეველი და ვნახოთ, რამდენად რეალიზდება აი ეს საკურთხევლის თემა. ანუ ჯვრის წერა, ქორწილი, დაოჯახება, ნახოთ. ცოტა ხანს თავი შეიკავეთ რა. თითქოს არ ხართ მზა, თითქოს თქვენთვის ახლა მნიშვნელოვანია მონეტები, სამსახური, სამუშაო. თქვენთვის პრიორიტეტული, თქვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია დღეს ეს, რომ ნიადაგი, აი ესეთი მყარი ნიადაგი ქონდეთ და იყოთ მტკიცეთ მატერიალურად. ვა ვნახოთ ერთი მომავალში, როგორ ხედავთ თქვენ. მომავალში, მომავალში, კი ბატონო, თქვენ ეხლაც გიჩანთ, იცით, თაყვანის მცემელი. მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ამას არ უნდა მიაქციოთ ყურადღება და უნდა გაატაროთ. და აი მომავალში კი ჩანს, ნახეთ, სერიოზული ურთიერთობა. უკვე შემდგარი პიროვნება, სერიოზული პიროვნება, გრძნობებით სავსე. და მე-19 არგანი, ეს პიროვნება შემოიტანს თქვენ ცხოვრებაში მზეს, შემოიტანს სინათლეს, შემოიტანს ბედნიერებას. შემოიტანს ბედნიერებას. იქნება საუბარი მასთან ერთად დაოჯახებაზე. მოდით ამასთან დაკავშირებით თავ შევიკავებ, იმიტომ რომ რაღაცები არის აქ ისეთი, რაც თქვენ უნდა გაიაროთ, რაც თქვენ უნდა დაინახოთ. ეს მაინც საჯარო გაშლა და არ არის სასურველი, აი ესე საჯაროდ ამისი გახმოვანება და გამჟღავნება. ვნახოთ თქვენ როგორ გრძნობთ თავს აი ამ ცოტა მოგვიანებით ურთიერთობაში, მომავალში, როცა ცოტა ისეთი ასაკოვანი ადამიანი გამოჩნდება თქვენ ცხოვრებაში. აბა ვნახოთ. ხო, კარგით, მოდით აი აქ შევიკავებ თავს ახლა. მხოლოდ იმას შევეკითხები. მხოლოდ იმას შევეკითხები, თქვენი დაოჯახება თუ მოხდება, აი მაგალითად რა პერიოდი ვთქვა? 2 წელიწადში. 2 წელიწადში თქვენი დაოჯახება, ვნახოთ. თქვენი დაოჯახება, თქვენი ბედნიერება. ანუ სამყარო როგორ ხედავს, რას იმსახურებ თქვენ სამყაროდან? მომავალში, 1-2 წელიწადში. იმდინარე წელს და მომავალ წელს ნახოთ. იმდინარე წელს ამოვიღოთ 3 არკანი, მიმდინარე წელი და მომავალი წელი. როგორ ხედავთ სამყარო, რას იმსახურებთ? იმდინარე წელი ნახოთ. მიმდინარე წელი არა, არაფერი არ იქნება მიმდინარე წელს. მიმდინარე წელს ხართ თქვენ უფრო ემოციებში, ფიქრებში და მოლოდინში, რომ თქვენ გამოგიჩნდებათ საყვარელი ადამიანი. ხო, ესე იგი წლევანდელ წელს დაოჯახების თემა არა. უფრო ემოციები, უფრო ფიქრი გადადგათ თუ არა ეს ნაბიჯი. სამყაროს ძალიან უყვარხართ. ძალიან უყვარხართ, ძალიან დგას თქვენს გვერდით. აბა ვნახოთ ერთი მომავალ წელს დაოჯახების თემა. დაოჯახების თემა მომავალ წელს. აი, ნახეთ, ამოვიდა თქვენი დედობა, თქვენი დაოჯახება შესაბამისად და ბედნიერება, ვისაც დედობა უნდა, ვისაც ბავშვი უნდა. და ვნახოთ კიდევ დავამატოთ რამდენიმე არგანი. კი ბატონ, აი ნახეთ მომავალ წელს. და აქაც მიყურებს კიდევ ერთი არკანი, ეს არის ღვთის მადლი. ღვთის მადლი მომავალ წელს, ვისაც გსურთ დაოჯახება, გვერდით კავდეთ მამაკაცი, მეგობარი, შესანიშნავი პიროვნება, თქვენი ტრიუმფალური სვლა, თქვენი სიხარული, თქვენი დაოჯახება, თქვენი დედობა, აქ ჩანს ყველაფერი.
ღმერთმა ინებოს, რომ ეს ასრულებული იყოს თქვენთან მიმართებაში, ვისაც გულით გნებავთ, რომ აი ესეთი მდგომარეობა გეწვიოთ. დიდი მადლობა, რომ იყავით ჩემთან ერთად, ჩემო მეგობრებო, დიდი მადლობა, გამოხატეთ თქვენი შთაბეჭდილება ვიდეოს ქვემოთ, შეაფასეთ ვიდეომ. თითოეული თქვენი ლაიკი უმნიშვნელოვანესია ჩემთვის, თქვენთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, სადაც გნებავთ. აი ასეთ ფორმატში თქვენ დასვათ შეკითხვებს და მიიღებთ პასუხებს. შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეძენა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.